少ないですね。საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს იოსებ სტალინის სახელმწიფო მუზეუმის რეექსპოზიციის მიმართულებით. ჯერჯერობით სულ რამდენიმე შეხვედრა შედგა, ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული კონცეფცია, რასაც უნდა დაეთმოს რეექსპოზიცია და ალბათ ჯერ კიდევ რამდენიმე შეხვედრის კონსულტაციების და რეკომენდაციების შეიძლება ჩამოყალიბებული ის კონცეფცია, რაზეც შემდგომში მუზეუმის ექსპოზიცია იქნება დაყარებული. ამ ექსპოზიციას შევა თუ არა ძეგლიც? ეს საკითხი გადასაწყვეტია, ვინაიდან ვინაიდან ჯერ არ არის დაზუსტებული, მაგრამ თუ ძეგლი შევა ამ ექსპოზიციაში, ის იქნება მხოლოდ და მხოლოდ მუზეუმის ექსპონატი. მე როცა მქონდა საუბარი, რა ქვია, გამგებლის თავმჯდომარეა თუ რა არის? საგრებულოს თავმჯდომარე. მე მითხრა, რომ მე ჩვენო საგრებულოს ამაში არც ერთი კაპიკი არ დაუხარჯავსო და თუ გადაწყვეტილება იქნება, მაშინ შემდეგ გავიყო იმის თანხაო, რომ გადაკადები იქნას, სადაც ველი იყოს. Ну, и там надо его сетадас. Ну, то и пареба, да. Э, Леоне гапла, писал. Кендестане аргизеба. Затмана. Эс ორი და მესამე ეგ კარგად რა, როგორც ჩიქნებოდა, სადაც ჩიქნებოდა თავისთვის თქმა, როგორც ექსპონატი. როგორც ექსპონატი. ვერ არის, არ არის გამოიჩინა სადაც. არა, მით უკვე ზემი თვითონ ხელოვნების ნიმუში არ არის ახლა ესეთი, რომ მიქელანჯელოს მიქატაცის თქმა. კი, მესმის მაგაზე გაცილებით უფრო მაღალ ხატვრობას შევონ დაგაბეჭდონ. კი, რომელიც დგას. გაცილებით ერთ მაღალ ხატვრობა მეორე ხარის ხო? ხო, ეგეც. არა ეხარო ევანჯელოს ისროებს ევანჯელოს ხაზი თუ გაესმება რომ ეს ექსპონატია აუცილებლად ისეთ ადგილას დგამენ სადაც მაგა ჯობია სადაც იდგა მაშინ დაიგო იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინი მუზეუმსაც კი ითრევენ პროპაგანდის ნაწილში რა ძეგლი სახლი მუზეუმი და ახლა კულტის საგანი რეალურად თარვად ბატონ ლევან, გერმანიის რამოდენიმე სიტყვით გითხარით, კომისიის შესახებ გავიგეთ, ანუ რა მიზანსაც ისახავს მიზნად. აი ძეგლის თაობაზე რო გითხრათ, შევა თუ არა ის მუზეუმის ექსპოზიციაში თქვენი ის ჩვენ ამ საკითხის გადაწყვეტის კომპეტენცია არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ ჩევლები ვართ და ჩვენ ფიგურები ძეგლი იქნება, ძეგლი უნდა იყოს მუზეუმის ნაწილში და უნდა იყოს როგორც ექსპონატი. ანუ პიედესტალს არ ურჩევდით იმ ადგილს, რა თქმა უნდა, სადაც ახლა განსახული არ ურჩევდით, ურჩევდით სხვა ადგილს, უფრო მოგძანებულს, რომელიც სხვათა შორის იმ შესანიშნავ პერსპექტივას, რაც ამ სახლს აქვს და მუზეუმს აქვს, ფარავს ის ძეგლი და კულტის საგნად შეიძლება იქცეს დელიას ტერიტორია. ამიტომ ჩვენი რჩევა ასეთი იქნება. დანარჩენი ახლა იმ ხალხის გადასაწყვეტია, ის ხელშიც არის. მე ყველა შევახსენებ, რომ საქართველოში მოქმედებს კანონი, რომელსაც ქვია თავისუფლების ქარტია, რომელიც ასეთი ძეგლების დადგმას საქართველოში არათუ არ იწონებს, არამედ გრძელავს. ამიტომ ლაპარაკი არის იმაზე, თუ იქნება ეს მუზეუმის ექსპონატი, ერთ-ერთი ექსპონატი იქნება გაგებული, ეს კანონს არ ეწინააღმდეგება, თუ მუზეუმის ტერიტორიაზე არადარი და ქალაქი ძეგლს დგას, ეს უკვე შევა წინააღმდეგობაში არსებულ კანონმდებლობას. რომელიც მოქმედებს და რომელიც მომავალში მოქმედებს, იმასთან შეიძლება კიდევ უფრო წინააღმდეგობა შევიდეს. მაგრამ ესაა რეკომენდაციები, ეს არავითარ შემთხვევაში გადაწყვეტილებებს არ ცვლის, ამიტომ ქალაქს თავის გადაწყვეტილება აქვს მისაღები, ხელისუფლებას თავისი, საქართველოს თავისი. აი საუბარი იყო რომ ეს ფარავს ამ ძველ სახლს, სტალინის სახლს, რაც ახლა იქნება და კითხეთ ჩემი თქვენი რეკომენდაცია იქნება რომ აი რომელი ადგილი იქნება თქვენი რეკომენდაციით? მოგძალებული ადგილი სადმე ჩთილში მოიძებნება და პიედესტალის გარეშე შეიძლება დაიდეს როგორც ექსპონატი მუზეუმის ტერიტორიაზე. გასაგებია. ან დახურულ შენობაში, ან შენობის გარეთ, მაგრამ მუზეუმის ტერიტორიაზე ეს იქნებოდა, არ დაარღვევდა კანონს.
ჩემი აზრი არის და მე იმედი მაქვს რომ კომისიის სხვა წევრები თუ ამ სამუშაო ჯგუფის სხვა წევრებიც გაიზიარებენ რომ ეს ექსპოზიცია როგორიც არის ისეთი უნდა იქნას შენარჩუნებული, მაგრამ არ შესაძლებელია რომ კიდევ ესე იგი გაფართოვდეს ინფორმაცია იგივე სტალინთან დაკავშირებით. აქ არ არის საუბარი როგორც წინათი საუბარი ის იყოს ანტისტალინიზმის, სტალინიზმის, ანტოტალიტარის მუზეუმ, სტალინის მუზეუმი დარჩეს და თუ კი შემს ასრს და კიდევ გასაგებია ამ საზოგადოების გარკვეული ნაწილისას გაიზიარება, მე ვფიქრობ რომ ეს მუზეუმი იქნება არა მხოლოდ გორისათვის მართლაც საამაყო, არამედ იქნება მსოფლიოში მართლაც გამორჩეული მუზეუმი, რომელიც გავსი არსად არ არის და არ შეიძლება იყოს. და მე ძალიან მინდა რომ აი ეს მუზეუმი სწორედ აი ასეთი განუმეორებელი და განსაკუთრებული მუზეუმი იყოს, სადაც ადამიანი მიიღებს სრულყოფილ, სრულ ინფორმაციას სტალინის შესახებ და რაც უყურებს სტალინიდან გამომდინარე იმ პერიოდზე საბჭოთა კავშირის და საბჭოთა კავშირის შესახებ. ჩვენ რეკომენდაცია რომ ხელი არ ვახლოთ იმას რაც არის, მაგრამ შევქნათ იმ ამავე სივრცეში ახალი, რომელიც იქნება დომინანტური ყოველ შემთხვევაში თავისი თანამედროვე მოწოდებით, თავისი დაფინანსებით და სხვა, კარგად გამოჩნდეს თქვენი დამოკიდებულება. ყველას უნდა შემოესრულებოდეს აქ იმასაც, ვინც აქ მოდის როგორც საკულტო ნაგებობასთან და იმასაც, ვისაც ისტორია ინტერესებს და იმასაც, ვისაც სიმართლე ინტერესებს, იმიტომ რომ სიმართლე სამხრივი არ არის. ის რომ ამხანაგი სტალინი იყო კეთილის ყოფილი მთელს ოფიოსი, ეს არის ის სიმართლე, რომელსაც ყავს დაახლოებით 5 მილიარდი მოწინააღმდეგე დედამიწაზე, მაგრამ 2 მილიარდი მომხდარი ყოლება. ძეგლის საკითხი პრინციპში ამ თემისგან დამოუკიდებელია, დამოუკიდებელია ძალიან ბევრი რამე ქვეყნის ხელისუფლებაზე და გორის ხელმძღვანელობაზეც და ამასთან დაკავშირებით მე მიჭირს საგულებელი საუბარი, რადგანაც ჩემმა სრულად დამოუკიდებელი ამ ძეგლის აღმართვა არ აღმართვის საკითხი. ჩვენი ჯგუფი მუშაობს მუზეუმთან დაკავშირებით და რასაკვირველია სტალინის ძეგლის მეტნაკლებად ამ საკითხს ეხება, მაგრამ უბრალოდ არანაირი კომპეტენცია ამასთან დაკავშირებით არ აქვს. ერთი აღიარება ჩვენ დიდი იყო ახალი სტალინი და ის სიყვარული შემდა. ამას ახლა სახა მეორე ნაწილი, რომ არ გაწყავდა მსხვერპლი, ამ სისტემას ჰქონდა მსხვერპლი, ამ მსხვერპლს აქვს რაოდენობა, ესე მთელი ამბავი არის. და ეს უნდა არამარტო აღიარებულიყო, არამედ კიდევ უნდა წარმოადგინო, უნდა მოეფერო, თან უნდა მოეფერო იმ სივრცეში, სადაც ეს წინააღმდეგობრივი სტალინისტი რო ვარ მე მაგალითად და მოვედი და არ დავხვდა მსხვერპლი, მე წინა რა თქმა უნდა. იმიტომ რომ უბრალოდ ღერმკი არ იყო მუზეუმს იქნება, მაგრამ მუზეუმი გამს ამ ნაბიჯს, იმიტომ რომ ის უცხო ის ჩვენი შვილი არის ისტორია. ეკლესიას არ იქცევა, რომ ისიც ჩვენია სტალინის და ისიც სპორტი და ყველა. ამას ჭირდება ისეთი კაცი, რომელმაც იცის სტატისტიკა, ქვეყნის ხასიათი, სად და როგორ იჯდა ეს ხალხი და ისინი ამ მერე როგორ მოექცა მას სახელმწიფო და ასე შემდეგ და ასე. აგეჩიკა. ჩოკა ჩოკა ჩოკა.